აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი დღეს ხელვაჩაურის მუნციპალიტეტში აჭარენერჯი 2007-ის წარმომადგენლებს და ადგილობრივი თვითმართველობის წევრებს შეხვდნენ. ეკონომიკის მინისტრმა კომპანიის თანამშრომლებთან ერთდ სოფლების სიმონეთისა და ონტოფოს მცხოვრებლებისთვის კომპენსაციის გადაცემის საკითხი განიხილა. გადაწყდა, რომ პრობლემის გადაჭრაზე კომპანიის მიერ შექმნილი სპეციალური კომისია იმუშავებს. მინისტრის განცხადებით, ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობისთვის გამოყოფილი მიწის ნაკვეთის საკითხი ინდივიდუალურად უნდა შეისწავლონ და კვადრატულ მეტრზე მინიმუმ 17 ლარი უნდა მიიღონ. კომპანია ჩვენი ჩართულობით და მინდა გითხრათ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს ჩართულობით ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს საქართველოს ეკონომიკის და განვითარების სამინისტროს ჩართულობით სწორი პოზიციით გადაწყდა ის, რომ მინიმუმ თითოეულ კვადრატულ მეტრზე დამატებით კომპენსაციის სახით მოსახლეობა მიიღებს 17 ლარს. კომისიის წევრი იქნება ადგილობრივი მოსახლეობიდან იმ შერჩეული პირი, ვის მოსახლეობა, ვისაც მოსახლეობა გამოუცხადებს ნდობას, აქედან გამომდინარე მიიღებს გადაწყვეტილებებს. ყველა იმ პირს, ვისაც იყო ვისაც ჰქონდა თვითნებურად აკავებული მიწის ნაკვეთი აღნიშნულ ტერიტორიაზე, იქნება ანაზღაურებული თანხით.